სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით თაღლითობის მცდელობის ფაქტზე დაკავებულია ბათუმის მერის წარმომადგენელი კახაბრის ადმინისტრაციულ ერთეულში. გამოძიების ინფორმაციით, გოჩა დევაძემ უკანონო მშენებლობისათვის გათვალისწინებული ჯარიმისგან გათავისუფლებისა და მშენებლობის ნებართვის გაცემის დაჩქარების სანაცვლოდ მოქალაქეს 2000 ლარი გამოართვა. სუსის ანტიკორუფციულმა სააგენტომ იგი სწორედ თანხის აღების დროს დააკავა. გამოძიება თაღლითობის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 7-დან 10 წლამდე პატიმრობა ელის. მერია სატელევიზიო კომენტარს არაკეთებს და წერილობითი განცხადებით შემოიფარგლება, სადაც საკუთარ თანამშრომლებს კეთილსინდისიერად მუშაობისკენ მოუწოდებს. გამოძიებამ დაადგინა, რომ გოჩა დევაძემ მოქალაქეს უკანონო მშენებლობისათვის გათვალისწინებული ჯარიმისაგან გათავისუფლებისა და მშენებლობის ნებართვის გაცემის დაჩქარების სანაცვლოდ მოსთხოვა და გამოართვა 2000 ლარი, რა დროსაც იგი ბრალდებულის სახით დააკავეს. გამოძიება თაღლითობის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 19-180 მუხლის მეორე ნაწილის ბ და მესამე ნაწილის ა ქვეპუნქტებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით. გამოძიებას აწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო.